House. Uff, Record House. Siva. Record Siva. Rasi ჩუმია და რასი მკუთრობე. მთები ჩუმად დგანან და იყურებიან. ადამიანები სახლებში შეყოშულან. სახლების აკვამურებიდან ფუმფულად ბილბოლს ოტებივით უშვებენ ცაში. თითქოს ყალიონებს აბოლებენო. თოვლის ბორიალა ფანტელები ფიქრებივით ეხვევიან თავის სიცივეში მწყრებივით მიყუჩებულ სახლებს. ყველა სახლში ბუხარი ანთია. ყველა სახლის ბუხარში კვერი ცხვება. ტახტზე ბალღები გორაობენ. ხანი ცინიან, ხან ტირიან, როგორც მოეხასიათებად. მარტო ერთი სახლი დგას მოწყენილი. ამ სახლში არც ბუხარი ანთია, არც კვერი ცხვება. არც ოდნავარი ბალღები აყრუებენ ჟრიამურით იქაურობას. არც თვალებ მოჭოტული ფისონია კროტუნებს ნებივრად. სახლი ტყის პირას დგას და პატრონს ელის. რამდენი ხანია მარტოა. ეზოშიც არავინ ჭაჭანებს. ქათმის ნაფეხურებიც არატყვია თოვლიან მიწას. აბა, უპატრონო სახლი ვის რად უნდა? სახლს გააკანკალა. სცივა. სულაზე მარტო რომ დარჩეს? აბა, გაიხედე. ჩვენიანი არავინ მოდის. ეს მე რამდენად სთხოვს ბეღურაჩიც. ჩიც სახლი ეცოდება. თხოვნა არ უნდა ისედაც იხედება მალიმა. არა, არავინა. დაუცებ ხრაშ-ხრუშ, ხრაშ-ხრუშ. მოისმის თოვლის ხრაშუნი. მელია, მელია, მელაკუდა, გავხარდა სახლს. მოდი, ჩემთან იცხოვრე, მარტო ყოფნა აღარ შემიძლია. არა, მაგუდენა სახლში რა გავაკეთო? სიცივით გავიფიჩხები. ჩემი სორო სჯობია, პატარა და თბილი. სახლი შეეხვეწა. ადიკი და დაანთე ბუხარი. შენც გათბები და მეც. არ შემიძლია. ცეცხლის დანთება მარტო ადამიანებმა იციან. თქვა მელამ და სწრაფად გაიქცა. ფინიცის ეგებს საეშმაკო დაგვიანდებოდა. ახლა კურდღელმა ჩამოურბინა სახლს. კურდღელო, კურდღელო, მოდი ჩემთან იცხოვრე. კურდღელსაც დაუძახა სახლმა. მოვიდოდი, მაგრამ მაგოდენა სახლში რა გავაკეთო? სიცივით გავიფიჩხები. ჩემი სორო მირჩევნია, პატარა და თბილი. ესეც მელია სავით ლაპარაკობს. ული დაწყდა სახლს. მოდი, ბუხარი დაანთე, შენც გათბები და მეც. ცეცხლის დანთება მარტო ადამიანებმა იციან. ჩარაკრაკა კურდღელმა და ისიც გაიქცა. მერე ფისო გამოჩნდა. სახლს სულ გადაეწურა იმედი. იჰ, ეს სულ უმაქნისია, მაგას სამზარეულზე უყვარს ყოფნა. აუპრეხია კუდი და მიიგრიხება. სიცივეში რა გააჩერებს? თბილ ადგილს ეძებს. უცბად ქარი მოვარდა. სახლს გარშემო შემოურბინა. ჭუჭრუტანებში შეძრა და ისე შემაძრწუნებლად დაუსტვინა, ჩიც შიშისაგან ბუმბული აუბურცხნა და გააჟრიალა. ეს ღამაკდა. რა დღეშია ეს ორი ბაზი, როცა გამოჩნდება ხოლმე? მოიფუზა სახლი. მე ვიქნები შენთან. ხან კარს მიახტა ქარი, ხან ფანჯრებს აეკონწიალა. შენ სიამოვნებითი ცხოვრებდი ჩემთან, მაგრამ რა გაგიძლებს? სულ გადამატრიალებ და პირაზე დამაყენებ. შუბლი არ უჩვენა ქარს სახლმა. აი, ეს კი მატარებელია. ყოველ დღე ასე მირბის და მორბის. აივლის და ჩაივლის. მაგრამ ამ სახლში არავინ მოჰყავს. თუმცა სულ პირდება მოვიყვანო. ახლაც ჩამოდგა სადგურში. მერე ისე ვაკილდა და წავიდა. წავიდა. რა ენახულა. თვითონ სულ გამოტენილია ხალხით. ამოიოხრა სახლმა. ქარმა უფრო დაუბერა. კიდევ მიახტა კარსა და ფანჯრებს. კედლებს გაეგლასონა და კიდევ დაუსტვინა ჭუჭრუტანებში. ჩიტმა ისევ გახედა გზას. ბიჭოს, ვიღაცები გამოჩნდნენ. აქაურებს არგვანან. სამნი მოდიან. ქალი, კაცი და ბავშვი. წინ ქალი მოდის.
უკან კაცი. შუაში ბავშვი ჩაუყენებიათ, გვერდით ზაღვიც მოყვებათ. ჭიშკარს მოადგნენ, არც დაუძახიათ, არც რა. პირდაპირ შემოვიდნენ ეზოში. თოლზე კი ნაფეხურები დატოვეს. ჩვენი სახლი! ხლები გაშალა გოგონამ, მერე ტაში შემოკრა და პირველი ავარდა კიბეზე. თან ზაღვი მიყვა. მერე კაცი ავიდა, რაზა გადასწია და კარი გააღო. მერე ბარკი აზიდა. უფ, როგორ ცივა, თქვა გოგონამ, ოთახში ფეხი შედგა თუ არა. უფ, როგორ ცივა, თქვეს ქალმა და კაცმაც. ზაღვი ძალბად ამასვე იტყო და ლაპარაკი რომ შესძლებოდა. ახლა კი გოგონასთან ერთად ოთახებს დაურბინა და ყველაფერი გულმოდგინედ დაყმოსა. მერე ქალმა დარაბები გააღო. ოთახში სინათლე შემოუშვა, კაცმა შეშა შემოიტანა, ნავთი მოასხა, ფინიცის როდინდელი შენახული და ასანც გაჰკრა. ცეცხლი აბურბურდა, ოთახში სითბო დატრიალდა. გაკნული ფანჯრის მინები დაიორთხდა და წყლის წოთებად იქცა. წოთები ღაპაყობით ჩამოცულდნენ გამჭვირვალე მინაზე. სახლი ტირის. ორ გადაუტრიალდა გოგონას. სახლი ტირის. აიყო ანი შეეშინდა დედას. სახლიც გატრომილია. გოგონაც. გოგონა თავისთვის ჩურჩულებს. სახლი ტირის. სახლი ტირის. დედას კი ხმამაღლა ეპასუხება. არაფერი. რა უნდა იყოს? დედა წყნარდება და თავს საქმეს უბრუნდება. კართან ფისუნი მაკრა.